ინდოელი ეკიმები საოცარი ფაქტის წინაშე დადგნენ. 82 წლის იოგას მიმდევარი აცხადებს, რომ 70 წელია საკვებისა და სასმელი წყლის გარეშე ცხოვრობს და ამას კოსმიურ ელიქსირს უმატლის. ალბათ არავინ ჩათვლიდა მოხუცის სიტყვებს სერიოზულად, რომ არა ეკიმების განცხადება. პრალადა ჯანი ქვეყნის საუკეთესო კლინიკაში იზოლირებულ პალატაში მოათავსეს. 24 საათიანი მეთვალყურეობის შემდეგ ეკიმები გაოცებულნი დარჩნენ. როგორც ჩვენ საქმე გვაქვს ნამდვილ საოცრებასთან, ჩვენ უკვე 5 დღე და ღამეა მას ვაკვირდებით, ის აბსოლუტურად არაფერ სჭამს. ერთი წვეთი წყალიც არ დაულევია. მაგრამ კიდევ უფრო გასაკვირია, რომ ამ ხნის განმავლობაში ერთხელაც არ ყოფილა საპირფარეშოში. ასე რომ ეს შემთხვევა უნიკალურია. თავად ჯანის თქმით, 8 წლის ასაკში მას ხმერთქალი გამოეცხადა. ამ დაუჯერებელი შესაძლებლობით დააჯილდოვა და ის ღვთიურ ენერგიას საიდუმლო არხის საშუალებით ღებულობს. უნიკალური პაციენტის გამოკვლევა კიდევ ორ კვირას გაგრძელდება და ამის შემდეგ გაირკვევა ეს ყველაფერი იოგას მორიგი ტყუილია თუ ნამდვილი სენსაცია.